პროგნოზი, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები. დაუთმობ დრო ქართულ სპორტს. sport.com. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. დიტო მარინაშვილთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმები ზურბოსო მეგობრებო, რა გიყავს, საკმაოდ შეზღუდული ვართ დროში, მოკლე თვითხვი ხომ? ეხა თელ ქვეყანას პირზე აკერია და სავსებით მართებულად ამსახურებულად დიდი და პატარა, ხო? ყველა ხარობს ის კატეგორია ადამიანები საერთოდ სპორტთან რომ წყრალად არიან თუბურიასა და დვალიშვილის არმადებით. რატო ამბობ ამას? სანამ არ მიახსევ უმაღლეს წვერვალის იმ წერტილს, მანამდე, როდესაც ადამიანს აქ ნიჭი დაი უკვე ასე კოჭებშივე რო ეთყობა და ეს კოჭებშივე ბჭალებში გაგებით გამომდინარე მისი ადრეული შედეგებიდან უპრიანია და გმართებს ამ უნიჭიერესი სპორტსმენების მიმართ გაცილებით მეტი ყურადღების დათმობა, როგორც მორალური თვალსაზრისით, ასევე იმ სახეობის, რომლის პოპულარიზაცია და შემდგომი ზრდა განვითარების საქმე საქართველოში ტალანტების და არსებული რესურსის მხრივ ნამდვილად გვაქვს. და ის სამი გვირის წინ სტოკჰოლმში დასრულდა ახალგაზრდებს შორის ევროპის ჩემპიონატი უშუში. ეხა ვინც უშუში არ არის კარგად გათვითცნობიერებული, აი მხოლოდ ეხა ერთი კაცი სახელი რო გითხრათ, მარტო ჯეკი ჩანი ხომ გო? საკმარის იქნება. აქვე მაინც გეტყვი ჯეტ ლის, ლიმ ბიაოს, ეს დიდი გოლიათი, სემო ლო. რას წარმოადგენს უშუ გახლავთ ეგრეთ წოდებული საწმოუ, იგივე ჩინური კრივის, ტაილანდური კრივის, კიკბოქსინგის გაერთიანებას და აი ამ სამივე სახეობაზე მეტ ორთაბრძოლის ილეთ შეიცავს. აქ რამდენიმე ნაირსახეობა და მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული გახლავთ, ეს არის კონტაქტური სტილი, სადა ლამაზი ძალისმიერი, სადაც დარტყმის ფიქსაცია ხდება და არა იმიტაცია, და აი უკვე თქვენთვის და ქართული არამარტო სპორტის საზოგადოებისთვის კარგად ნაცნობი უკვე უნიჭიერესი და ტალანტის საბა ბუთხუზი. მოკლედ შეგასვენებთ, რომ საბა ახლა 16 წლის გახლავთ, თუმცა უკვე საკმაოდ მდიდარი გამოცდილების მქონე საბა ბუთხუზი, პირველი ქართველი უშუისტი, ვინაც ჯერ მსოფლიო ჩემპიონის ტიტული მოიგო იუნიორებს შორის, იუნიორებს შორის გახდა ასევე ევროპირველობის გამარჯვებული და ის სამი გვირის წინ უკვე შვედეთის დედაქალაქში გვასახელა და ცნობისათვის ეს არის უკვე ზედა საფეხური, საიდანაც უკვე 2 წელწადში საბა კარიერას უკვე პროფესიულ, ანუ ეროვნული ნაკრების დონეზე განაგრძობს. და აი ჩვენი დღევანდელი გაცემის დუმარი სწორედ აი მინდა საბა ბუთხუზი წარმოგდინოთ კიდევ ერთხელ. საბა მინდა მთელი საზოგადოების სახელი მოგილოცო ეს წარმოუდგენელი წარმატება და რატო წარმოუდგენელი უბრალოდ ცნობისათვის. აქ აი მე აღნიშნავ, რომ დიდებში გასულ წელს გამართულ მსოფლიო ჩემპიონატზე ამერიკის შეერთებულ შტატებში უფროსებში 11 წონა, ახალგაზრდებში 11 წონა, მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთმა ევროპელმა მოახერხა ტიტულის მოგება. დანარჩენებს ესე ჩინელებს რო იტყვიან და აზიას მთლიანად ლამის ჯიბეში აქვს ჩადებული. 11 წონიდან 9 აზიელების გახდა და თვითონ ერთმა იტალიელმა და ერთმა ავსტრალიელმა მოიგო. რატო უსვა ამას ხაზს, რომ აი განსაკუთრებით გამოვყო და აღნიშნო რა წარმატებასთან გვაქვს საქმე. და კიდე საინტერესო, რომ წარმოადგენს უხნეს ულამაზეს, უძველეს რეგიონს, წარმოადგენს ქიზიკს, წარმოადგენს დედოფლის ხაროს, აი დედოფლის ხაროს უშუს გუნდის მთავარი მსვლელი, ჩვენ დღევანდელი გაცემის კიდევ ერთი სტუმარი ლუკა ბობიაშვილი. და აი ყველაფერი ეს აი ამ რეგიონის დან დაწყებული საბას წარმატებების ეს უცხეთი ციკლი ვრცელდება. ყველაფერი დაიწყეთ ხო ჯერ უმწმეს ასაკში, სადაც ინდონეზიაში კერძოდ ტანგერაკში მოახერხა წარმატების მიღწევა და მსოფლიო ჩემპიონის ტიტულის მოპოვება, რასაც მოყვა უკვე ლუთრაკიონში საბერძნეთში ევროპირველობის მოგება. მაგრამ ის მაინც იყო ისეთი ასაკი, საიდანაც მაინც ჯერ კიდევ მყიფია, მაინც რაღაც გარკვეულ ზღვარზეა ხო ლუკა და მეთახმეთ, ხო მაინც ბავშვებია და აი უკვე მე მომავალ კარიერას, მაგრამ უკვე ახალგაზრდებს შორის ეს უკვე ძალიან დიდი წარმატებაა და მოდი დავიწყოთ საბა, აი მოკლედ პერიპეტიები რა, სულ რამდენი ორთაბრძოლის გამართვა მოგიხდა და მაშინ სხვათა შორის იუნიორებში გამოდიოდი 56 კილოგრამში. ნუ მაშინ გახდი 14, ნუ ეხა 16-ის უკვე დაგასტი, გავიდა პერიოდი უკვე შეცვლის ხარ, ვისვალი დაგჭამ მარტო ისე უკვე როგორი უკვე და უკვე როგორ
როგორც ჩემ ცნობილია, უკვე წონა სერიოზულად შეცვლილი და 70 კგ წონით კატეგორიაში ასპარეზობდი, ხო? ეხლა დავიწყო დაგედა სტოკჰოლმში, რა ხდებოდა, რამდენი ორთაბრძოლის ჩატარება მოგიწია? სამი ორთაბრძოლის ჩატარება მომიწია. პირველი იყო ბრიტანეთის წარმომადგენელი, მეორე უკვე შვედი იყო და მესამე იყო უკრაინელი. სამი დაძაბული ბრძოლის ჩატარება მომიწია. და ეს სამივე ჩხუბი, რა თქმა უნდა, გავიმარჯვე და თავისთავად პირველი ადგილი ავიღე. აი, მეორე ორთაბრძოლაზე მინდა ჯერ ოდნავ შევჩერდე და მსმენელის ყურადღება, იმიტომ რომ ბრიტანელი ულამაზესი არის, ხო, ჩურის YouTube-ზე შეგიძლიათ მოიძიოთ, არ არის რთული, ძვირფასო მეგობრებო. აი, ულამაზესი, არ ვიცი რა, კასკად და ნოკაუტით მოგებული ორთაბრძოლა, რაც ხო ჩურის არ არის. ხო, ლუკა, ისეთ განვიბირებული ნოკაუტებით არა ვარ, ამდონი შეჯიბრებებს გულისხმობ. თან უშუ საერთოდ არის ძალიან დაცვითი სპორტი, ანუ არის თავისი აღჭურვილობა, შლემი, ჟილეტი, საიდან გამომდინარეც უფრო ნაკლებად არის ხოლმე ეს ნოკაუტები, ტრავმები და ასე შემდეგ. უფრო ტრადიციულად ქულების დათვლი და საჯების გადაწყვეტილებით ვლინდება გამარჯვებული და აქ ესეთი ლამაზი ნოკაუტი და სამამ შეძლო მაინც ამ ყველაფრის მიუხედავა ძალიან ლამაზი ნოკაუტი გააკეთა. თან ასეთი დონის ტურნირზე მართლა ძალიან იშვიათი არის ხოლმე. ნახევარ ფინალზე მინდა შევაჩერო ყურადღება, თან გაძეცგილი დარბაზი ხო წარმოგიდგენია და ეხა რამხელა წნეხის ქვეშ ექცევი, როცა შვედი მასპინძელი ბერგი გამოდის, ხო? Ну ეხა რაიმე, ეხა მაინც ეს ბანალური შეკითხვა, რაიმე ისე ქონდა რაიმე თავდაპირ ან ხელვარების ის რაკი შვედია, აი მაგას გულისხმობ. Ну წივილი გივილის ტვენა ეს გასაგები კაცი. შვედი იყო, მაგის გამო არანაირი განცდა მქონია. Убралოდ. Ну злер მოძინავამდე კი. Ну, убралოდ ის იყო რა, რომ ანუ განცდა მქონდა მაინც რაღაც, რომ აი მაგალითად არ დამარცხებულიყავი, რომ უკვე ჩემი ტიტული მქონდა და ეს ჩემი ტიტული უნდა დამეცვადა. Ну, განცდები თავისთავად მქონდა იმისა, რომ არ დამარცხებულიყავი, მაგრამ მე განცდები მაშინ გადაიარა, როდესაც უკვე ელეიტაზე შევედი და ჩხუბი დავიწყე რა. უკვე არანაირი განცდები არ მქონდა, როდესაც ჩხუბობდი. თავისუფლად უკვე აშკარად, იმიტომ რომ მე ვიცი რომ აი მე ციფრები არ ვიცი, ვიცი რომ დამაჯერებელი გამარჯვა ციფრებში თუ გახსოვს თუ მეტყვით. აი ყველა რაუნდი გაიმარჯვა საბამ, ორი რაუნდი ჩხუბეს, ანუ მესამე. როგორც იუნიორებში, ახაც უფროსებშიც ორი გვაქვს. კი, ანუ საერთოდ უშუს აქვს სამი რაუნდი. ხო, ასე მახსოვს. უბრალოდ სამი რაუნდი ინიშნება მაშინ, როდესაც თითო გასაგებია და გადამწყვეტი. და 2-0-ზე უკვე წდება. მაგრამ კი საბამს მესამე რაუნდი არ დაჭირვებია, იმიტომ რომ ორივე რაუნდი დამაჯერებლად გაიმარჯვა. და ეხა მთავარი გადამწყვეტი სატიტულო შეხვედრა, ოლექსანდრ იუჩენკა, უკრაინელი მეტოქე. დე. და რა ხდებოდა საბა უკრაინელთან? სხვადასხვაის არ იყო სუსტი მოწინააღმდეგე, ძლიერი მოწინააღმდეგე იყო. ალბათ დიდი ალბათობის სიცხე მქონდა, ისე გამოვედი, იმიტომ რომ თავშემოძლოდ გძნობდი, მაგრამ ნუ გადავლახე ეს, ჩემ თავს ძალ დავატანე, ბოლო ძალებით შეუტიე. და ორივე რაუნდი დამაჯერებლად მოვიგე რა. ახაც ორ რაუნდში, ანუ ესე რომ იყვია საფეხბურთო ენაზე, მშრალი ანგარიშით მოიგე ისე, რომ აი სეტ დაუთმობლად, ანუ რაუნდ დაუთმობლად მივედი ჩემპიონის ტიტულამდე და ეს ძალიან დიდი წარმატებაა. ლუკა, რა სიტყვი, ნუ ევროპირველობაზე კიდე ერთხელ ვამბობ. აი, რატო გაუსვი ხაზე ახალგაზრდებიდან უფროსებამდე რჩება ნახევარი ნაბიჯი, ხო? უცებ, აი უკვე მომდევნო უმსხვილესი შეჯიბრება საბას ევროპა უწევს, ხო? ამასაკში კიდე სოფლიოს ჩემპიონატი უწევს საბას 18 წლამდელებში. ხო, 18 წელს, ხო, ეს დეკემბერში დარდება, ხო? ბრუნეიში თუ არ ვცდები. და ევროპის ჩემპიონატზე. ევროპაზეც ახალგაზრდებში. კი ბატონო. და აი იქით უკვე უფროსებში გვექნება დებიუტი პირდაპირ სოფლიოზე, ხო? კი ბატონო, იმიტომ რომ აბატი უფროსებში ევროპირველობას ხო ტარდება, თუ? კი, ტარდება, უბრალოდ კალენდარი ეხა ჯერჯერობით ამდენი წლით ადრე არ არის ცნობილი და როგორ იქნება, ანუ პირველი ევროპის ჩემპიონატი ჩატარდება თუ სოფლიო ჩემპიონატი, ჯერჯერობით არ ვიცით. მაგრამ სავარაუდოდ ერთი თქვენ აბზანით არის ესე ქრონოლოგიურად იცავენ, ხო, მეთოდურად, რომ ესე იგი მეხედველობაში მაგ უფროსებს შორის სოფლიო ჩემპიონატებს, აი საბას ასაკის ფაქტორიდან ვკითხულობ, რომ ერთ წელს არდება ახალგაზრდებს შორის, მომდევნო წელს არდება უკვე უფროსებს შორის. საბას მოუწევს ჩვენი გამოთვლით უკვე 19 წლის ასაკში უფროსებს შორის თავის პირველ სოფლიო ჩემპიონატზე. და აი ეს არ ვიცი ჯერ რომ შეიძლება მანამდე უფროსებს შორის ევროპირველობა მოუწევს, ხო, შეიძლება, ხო? უბრალოდ მოუწევს ჯერ უფროსებში, როდესაც გადავა საბას საქართველოს ჩემპიონატის მოგებაც და შემდეგ უკვე, ანუ საქართველოს ჩემპიონატის მოგების შემდეგ, როდესაც ასევე იქნება უფროსების ნაკრებში, შემდეგ მოუწევს უკვე ევროპის ჩემპიონატებზე. საბა აქამდე
სოფლიოს და ევროპის ჩემპიონატების გარდა ასევე არის დიდი ტურნირების მფლობელი, აქვს საერთაშორისო ტურნირები მოგებული, სადაც ძალიან დიდი კონკურენციაა ხოლმე ასევე. და არა ხოლმე რა ამ ტურნირების მოგება ასეთი იოლი. და საბა მაინც ანუ ამ სოფლიოს და ევროპის ჩემპიონატის გარდა არის საერთაშორისო ტურნირების ჩემპიონიც და სულ რომ ამ სოფლიო ჩემპიონატამდე სანამ საბა უფროსებში გადავა, მანამდე მოუწევს კიდევ ბევრი სხვა ჩხუბებით საქართველოსში, საქართველოს ფარგლებს გარეთაც და რა ვიცი, წესით როგორც ჩვენ ვიმედოვნებთ, საბას უნარებიდან, საბას შრომის მოყვარეობიდან გამომდინარე, ყველაფერს მიაღწევს საბა და საბა თავის კვალს აუცილებლად დატოვებს ქართული სპორტის ისტორიაში. არა, უკვე ჩათვალეთ, რომ უკვე ის შედეგი დამეთანხმებით. არა, ფურცელი არის აი სასახელო, ეს ლამაზ სიტყვის გარეშე ჯემოლუგა სასახელო ფურცელი ჩაწერილი, რომ პირველი ქართველი მსოფლიო ჩემპიონი, ახალგაზრდებს შორის პირველი ევროპის ჩემპიონი და თან ისეთ ეგზოტიკურ სახეობაში კიდევ ერთხელ ხას აი როგორ ჩვენ ათეული წლების განმავლობაში გვიხდებოდა იმ ჯიუდოს კედლის ნგრევა ხო და აი ხო იყო პერიოდები სადაც რო ვერ მიოცნებებდით უკვე საბა მოახერხა უშუში გასო ეს ორგზის ახლა უკვე ორგზის ევროპის ჩემპიონის და ალბათ რა იმეც ვიტოვებთ და იმეც ვიტოვებთ კი არა ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ წელს უკვე ორგზის მსოფლიო ჩემპიონიც იქნება ამ ბრუნეიზე გვაქვს მთლიანად კონცენტრაცია ამ ტურნირზე გვაქვს რა საბა არ შეიძლება არ ვისარგებლო და არც ის რომ ვიცი რომ მთლიანად თქვენს გარდა იყო გუნდის გამოსვლა წარმატებული და ორი სიტყვით რო გითხრა სტოკჰოლმში რა ხდებოდა თქვენი თანაგუნდელების მხრიდან ასევე ოქროს მედალი აიღო დავით ნაზაროვმა სანდრო კუჭავამ აიღო ბოდიში დათო ნაზაროვმა აიღო ეგრეთ წოდებულ ლაიტ სანდაში რომელიც სხვანაირი სახეობაა ხო ეს არის ესე იგი ბაბათი ხსვენელი რომ უფრო გავათვიცნობიეროთ ეს არის ყველაზე კონტაქტური ხო ყველა სანდას ხო ხმალს არ ვამბობ ხო ეხა სამურაი და იქამდე არ მიდბარე ისე ხმლებიც ხო ძალიან პოპულარული იყო ესე სანდას ეკუთვნოდა კი უშუს ეკუთვნის საჩვენებელი სახეობები არის ტაოლუ ტაიჩი ძალიან ბევრი სახეობები არის რა და უშუალოდ ეს კონტაქტური სახეობა ორთაბრძოლა არის სანდა. ორთაბრძოლა არის ყველაზე ისეთ. ხო, იმიტომ აღნიშნე რა, ეხა წარმოიდგენია ჩემი ლუკა, ჩემი და წინა თაობა, აი ჯეკი ჩანი იყო, როგორი კერპი იცი? არა, ნუ ჯეკი ჩანი თაობები იზრდებოდა, თაობები იზრდებოდა და მისი ისე იყო, აი ერთ-ერთი. ხო, მაბადე გავაწყვეტინე, ხო, ესე იგი, დათო ნაზაროვმა აიღო ლაიტ სანდაში ასევე ჩემპიონის ტიტული, ხო, ეს იყო მეორე ოქროს მედალი, დიახ. სანდრო კუჭავამ აიღო მეორე ადგილი და ნიკოლოზ მასხულიამ და ნიკა ბაღიშვილმა მესამე ადგილები აიღეს. ევროპის ჩემპიონატი. ეს თქვენ სახეობაში, სანდაში, ხო? ეს თქვენ სახეობაში, სანდაში. ხო, აი ეს ალექსანდრე გუჯავა, სანდრო გუჯავა, ხო, ეგ მე აღნიშნავ, რომ გუნდს ახლდა ორი წუთნელი, ეს გამოსილი და უკვე წლებია რა საქართველოს ნაკრებს სხვადასხვა ასაკობრივს და ეროვნულსაც, ხო? ლაშა სუმბულაშვილი დამრიგებლობს და დავით გუჯავა ახლავს. და ეს დავით გუჯავა მოგვარია ალექსანდრე გუჯავა თუ? მამა არის ალექსანდრე გუჯავა. აა, შვილია. დავით გუჯავა. აა, ძალიან კარგი. ой как мавде хуро непотис ვერ დაგცამები ხო ვიცე ჩემპი არა ვიცე ჩემპიონის ტიტულის მომელი გახდა ნეტა ესეთი ნეპოტის ვიკოდეს თან სანდრომ კი უბრალოდ ტრავმა აიღო თორე ფინალში ვეღარ იყო ტრავმის გამო აა არ გამოსულა ხე და თორე რეალურად შეიძლება და გასულიყო ხო ჩემპიონი მომხდარი რეალურად გასულიყო ხო ეხა არ შეიძლება ეხა მე მესმის ხო ეხა რასაც არ არის ეხა ეს დალხინებული ჩვენი ცხოვრებიდან გამომდინარე მაინც იცი რა არის მინდა აღნიშნო პირველი ის რომ უშუალოდ ძალიან დიდი წვლილი თუ გახსოვ ძირფასო მეგობრებო ადრე ჩვენ ქონდა გააცემა გვესრებოდა გიორგი ზისკარაული მაშინ ის გახდა უშუს გუნდის მთავარი მსვლელი აი ჩვენი ლუკა პოპიეშვილის ასევე ერთ-ერთი ამზელი უბრალოდ მის რაც პირადი გარკვეული გამოხდა ჯერჯერობით განშორება ქვეყნის ფარგლებს გარეთ იმყოფ მინდა ხერზელობა უსურო გიორგის წარმატებები და რეალურად ვიცი რომ თვითონ აქვს სურვილი რომ ის დაგვიბრუნდება და ჩვენ ყველანაირი პირობა უნდა შევქმნათ მას აი ეს ნაყოფიერი მუშაობის გაგრძელების ახლა თქვენ მზადდებით უკვე მთავარი მსვლელი გითხარით ახლა გუნდი მიიღეთ საკმაოდ ისეთ კარგ ხო მდგომარეობაში ქედობებში მაგ ცოცხალი რესურსი კი ეგრე ხო თორ მატერიალურ რესურსზე ვიკითხო თუ არა ა როგორ არ უნდა ვიკითხო აბა ეხა ციდა ყურწვიო ყველაფერი ცოცხალი რესურსი ძალიან კარგი გვაქვს იმიტომ რომ დაახლოებით რამდენია სხვადასხვა ასაკის ახლა დაახლოებით 30 ბავშვი მოსდავს კი
დაახლოებით და ნუ ამ გუნდის მწვრთნელობა მე უკვე თქვენ ცენტრში ხარ თვითონ ქალაქის დედოფლის არის ხო დიდი რეგიონული ბატონო და ამ გუნდის მწვრთნელობა მე უკვე სექტემბრიდან დაიწყე მაგრამ იქამდე ანუ ამ გუნდში ვარ მე გაზრდილი 2012 წლიდან გიორგი ცისკარაულმა როდესაც გიორგი ცისკარაულმა და ილია დაიაურმა როდესაც ჩამოაყალიბეს ეს გუნდი და ანუ ძალიან კარგი ბიჭები ყავს ნუ ეხა საბა თავისი ტიტულებიდან გამომდინარე ჩვენი გუნდის სახი არის, იმიტომ რომ ყველაზე ანუ ჩვენი გუნდის კი არა, მთლიანად საქართველოს უშუს სახი არის საბა. რა თქმა უნდა, და რობერტო უშუ სპორტის ეხა მოდი დღეს არ ვიცი ხა მერთმაგნავს შეებოდე და რაღაცა ის მე ვიხსენებდი. ბექაურის ყვა, ხო, ბექაური და საბა, ეს არის ორი არა მარტო გამოკვეთილი ის რაც საერთაშორისო სარბიელზე გადის, რეგიონის ან დედოფლის ხარო სახელის ხო აუცილებლად და რა ვიცი, გუნჩი ძალიან კარგი სიტუაცია გვაქვს. რაც შეეხება იმას, ანუ ჩვენი დედოფლის წყაროს მერიაც გვეხმარება ინვენტარით, რა ვიცი, ეხა დარბაზი ცოტა გასარემონტებელი გვაქვს, მაგრამ შეგვიდნენ რომ ის მოგვარდა ხო ის საკითხი დარბაზი ეკონომიკის სამინისტროზე რო იყო და ბალასე გადმოვიდა ხო? კი, გადმოვიდა და რა ვიცი, ეხა შეპირებულები არიან რომ უნდა გაგვირემონტონ დედოფლის წყაროს უშუშ გუნდის დარბაზი და ველოდებით. დანარჩენი რა ამ ხელას იგედე გააკეთე შეგვერ წარმოედგენ იმიტომ რომ ის ხო შეიძლება ნიკოძია გაბრაზებულიყო ოქრო რო არ მოგეღო და სასახლისთვის პროფილი შეეცვალა ეხა პროფილს ვერ შეუცვლის ეხა ვარემონტებთ ხო და როდის შეკვირდა ნიკოძია როდის დავამთავრებთო წელს უნდა გარემონტდეს 2024 წელს და უკვე რა თქმა უნდა უფრო კარგი იქნება თავისი ინვენტარი თავისი გარემონტი. აი ინვენტარზე მინდა გეთქოთ ლუკა, მე ვიცი რომ ეს საკმაოდ ძვირი არ არის ეს იაფირბილად რო თქვა და ყველაფერი გვაქვს ამ ეტაპისთვის რაც გჭირდება თუ რაი გვაქვს. ყველაფერი არ გვაქვს, მაგრამ ძირითადად რაც საჭიროა გვაქვს და ჩვენი მერიაც გვეხმარება. წელსაც უკვე დაგვეხმარენ რაღაცეებით ინვენტარით. ძალიან ბევრი რაღაცები იყო მაგალითად თვითონ ხალხიც გვეხმარება ხოლმე ინვენტარით, ანუ ჩვენი გულშემატკივრები და აქამდეც ყოფილა რამოდენიმე წლის წინ. ხან ხელა წარმოდების ფონზე. ისე აი როგორი აჟიოტაჟია. აი გაძოს თვითონ მოსახლეობის. Ну, იარაფერი რა, ანუ უბრალოდ ესე აღკინებული არა, მე ხა თლად იმას არ ვამ, კაი ხა გასაგებია რომ ბექაურზე დაინგრა, ბექაურზე ხა ქვეყანა დაინგრა. დედობლის ხარ და კახეთგერ მთელი საქმე ხო, მაგრამ ეხა პარალელს კი არ ვაგებ. აი იმ თქვა, აი პატარა ფონზე. აი არი გზნობა მაგალითად, ეხა თქვა ქუჩაში რომ მიდიხარ, რომ აი შენ საბა ბუთხუზი ხარ და საზოგადოების ყურადღება არი გზნობა? არიან ხოლმე მაგალითად აი ხალხებიც, ანუ ისეთები არიან, რომლებიც ეგენი მიცნობენ და მე საერთოდ არ დამინახავს არც. ხო, აი ამას გულისხმობ რა, აი სადმე ქუჩაში, მაღაზიაში, გემად და აი ეს საბას. აა ეს არის ორგის ევროპის ჩემპიონი სოფლიო აქ მოგე. ბევრია ასეთი საბა. Ну, ბევრი არ არის, მაგრამ არის ხოლმე რა. მაგალითად სიტუაცია რო ავიღოთ ხა საბა, მაგალითად თავისი ასაკის ბიჭებში ბევრად მეტი პოპულარიზაციით სარგებლობს. და ეს უკვე ანუ შესამჩნევი არის რა, იმიტომ რომ ხა არიან საბას ხელა ბიჭები, მაგალითად ზოგი სპორტსმენია, ზოგი რაც არის სპორტსმენი, მაგრამ საბას უფრო მეტად ცნობენ, უფრო მეტი რეპუტაციაც აქვს. Ну фактиурат керпия саба танатолებისთვის ხო? танатолებისთვისაც და პატარებისთვისაც, მაგალითად ხა ჩვენს გუნჩიც ბევრი ახალგაზრდა კი არა, ბავშვი სპორტსმენები, ბავშვები არიან და საბა თავისი შედეგებიდან გამომდინარე, თავისი შრომის მოყარეობიდან გამომდინარე, იმ ბავშვებისთვის მისაბაძი ადამიანია უკვე და ეგიც ძალიან დიდი საქმე არის უკვე რა, არა მარტო ის რომ საბა ჩემპიონი არის, საბა ჩემპიონი არის რინგზეც და რინგის გარეთაც საბა ჩემპიონი არის, დარბაზში ჩემპიონი არის. რა იმ ბავშვებისთვისაც ყველასთვის ჩემპიონი არის საბა. და ეგრე იქნება რა ყოველთვის. იმიტომ რომ საბამ უკვე იმ ხელა საქმე გააკეთა ქართული სპორტისთვის, რაც არასდროს ან დაიწყებას არ მიეცემა. ამაზე ეხლა აუცილებლად ვიტყვი ამ პოპულარიზაციასთან დაკავშირებით და ცნობადობაზე, მანამდე მითხა მშობლიური სკოლა როგორ შეხვდა? დირექტორმა მაინც ტორტი ყვავილები არაფერი? არაფერი, მაგრამ ნუ როგორ წინაწელს, როგორ წინაწელს დაგხვდნენ, წინის წინაწელს 2022 წელს. ხო, იმიტომ მე მაგე კადრები ნახული და მაგე თუ კითხე. მაგრამ ნუ ამ წელს ისეთი არაფერი რა. ამ წელს სოფლიო ჩემპიონატს რომ მოიგებს, მე აი სოფლიო ჩემპიონატს რომ მოიგებს, მე დავხვდები სოფლიო ჩემპიონატზე. თავარი ბავშვებს გაუხარდათ ხო? თანაკლასელებზე არო, თელსკოლას ხო? უფროს კლასელებსაც ხო? ეხა ნუ წარმოუდგენელი ეხა ფაქტორია, ჩვენ მეორე საჯარო სკოლაში ხარ თუ პირველი? პირველი. ეხა წარმოუდგენელია რომ შენ სკოლაში აი ბავშვი თუნდაც არ ვიცი ალბათ პირველი კლასელი და მამბობ და მე მაღალზე აღარ ვამბობ რომ არიწოდე საბაბუთხუზი ვინა რა ვიცი ლუკა ეს არის მარტო თავის სკოლაში კი არა მთელ დედოფლის წყაროს რეგიონში საერთოდ ძალიან ბევრი ხალხი იცნობს უკვე საბას რა და არა მარტო დედოფლის წყაროს რეგიონში საქართველოში მაგრამ
უშუალოდ რო ავიღოთ ეს რეგიონი, ანუ დიდებიც, პატარებიც, თავად მასწავლებლებიც, რავი, აი ყველა იცნობს საბას, რა. თუ ესე უშუალოდ ახლოდან არ იცნობენ, სახელი და გვარით მაინც იციან, რომ საბა ბუთხუზი არის მსოფლიოს ჩემპიონი, ევროპის ორგზის ჩემპიონი. რა აქვს პოპულარიზაცია მაინც აქვს მე ვფიქრობ, იმიტომ რომ შეიძლება თვითონ ვერ ხედავს, მაგრამ მე ვხედავ, ანუ მაქვს ხალხთან ბევრთან კონტაქტი და საერთოდ საბა არ იცნობს იმ ხალხს, მაგრამ ის ხალხი იცნობენ საბას. საბა ერთი ჩამჭრელი კითხვა არ მეიღო, ალდი გეკითხები რა თქმა უნდა, ნუ უკვე იცი რა არის ახალგაზრდა კაცი ხარ და რამდენად ეხა ავშდა ის არ გეთქმის უკვე, ნუ ისა ხო არ არის ეს კახური შემოთავაზები, ა ჩემპიონი გახდეო და მოდიო მოდიო პატარა თითო ბოთლა და დაიწყოთ ხო თო არა მე ზოგადად ძალე ვარ ვიცი ჩვენ არა ნუ პროფესიონალი ხარ და არა ნუ იმგა არა მე ხა ისეთი იმით გატანთი იმით ხო ჩა არა ხო აბა არა რაღაც არა ისე ჩოლე მოვლენ რაღაც ხო უნდა წეს პატივი რა ხო ეხლა არა ხო ნუ რაღაცა იქ იმას ეს შემთხვევები კი კი კაცო ერთზე უცებ მოკონის იმას უცებ აბა მარა მერე არ მერე მერე ამას დავონებებ თო ერთმა დაგვიბარ კიდე ერთ საინტერესო რაღაც ლუკა მართ სერიოზულად მინდა კითხო და აი პოპულარიზაციის რა შეგვიხე ეს არის უდესი მოვლენა არა მარტო რეგიონისთვის, არამედ ქვეყნისთვის, ხო? და აი ხა რეგიონთან მიმართებაში ხო სამი კვირა გას. ჯერ ესეც ხო რაღაც მაპატი და არა რაღაც სერიოზულ ხარჯებთან და 20 ბირთან. რა უნდა ეხა ხო? აი ქალაქის სპორტ სამსახურის. ან უფრო ზედა ეშელონები, ან საკრებულო, ან ერთად აღებული. უნდა გააკეთო შეხვედრა. გნებოს და არქვი, კაი, შემოქმედებით საღამო თუ თქვა და ისე შეხერს და ადგვი შეხვედრა ჩემპიონთან და მოიყვან ეს საზოგადოება გაცე, იმიტომ რომ საბას კი არ ჭირდება. საბამ თავისი წონა და ფასი უკვე იცის, ისე ხავ შამოყალიბებული, მამაყავს სხვა შორის განუმეორებელი, მინდა მოვიკითხო ბადონი თამაზ ბოთხოს ბადონ თავს, აი ყველაფერი, აი თავისი წვლილი ჩა, აი კაცმა, რატო აი ისე ხავს რომ ყველაფერი მშვენივრად აგმიღებ. ეს იმ თაობაში ირდება, ვინც ეხლა რობძანი მყიფია, რომელიც ეხლა გზის გასახარზია, ხო? იქ რაღაცა მავნე ჩვევაზე არ წავიდეს, იქ ის, იქ მართლა ის ბოთლი არ ჩაიხუტოს და ის ხო ეხლა ხო ეხლა კახელი და ის როგორი გასხოვდება, ხო ჭრახებში გაგებით, ხო? ისე ბევრი გინახავს არამსმელი კახელი? არა. არა, საბა კახელი არ არის და აი არამსმელი შეხო კახელი კარ, მე რამდენი გინახავს მითხარი? ძალიან ცოტა, ძალიან ცოტა. ხო და აი ეს შეხვედრა არის აუცილებელი რა და ლუკა ეს ამწირად რომ შეხვიდეთ, რა სიტყვით, იცით, რომ ეს თვითონ ამ თაობაში ირდება. თვითონ საზოგადოება და არა საბას. საბას ეგ ამით ვერ გააკვირებ და ვერ განაცვიფრებ და არაფერი. საბო კიდე ერთხელ ამბობ, თავისი ფასი იცის. ახლა რა მიბზანე? ეს ინვენტარი და ეს შენერია. ეხა საბას მომზადებასთან დაკავშირებით, როგორ არის ორ ფრონტზე როგორ ორი მიმართულებით არის საბა? ხანდედობლის ღაროშია თქვენთან და ხანთბილისში თუ უმეტესად თქვენთან? ან საბამ ამ ევროპის ჩემპიონატისთვის მომზადება მთლიანად გაიარა დედოფლის ღაროში. შენი გიორგიც ის караულიც იმყოფებოდა საქართველოსში და მე და გიორგი ვამზადებდით საბას. უკვე საბა როდესაც და მაგოდი აი სპარინგებს როგორ არჩევდით? ანუ ქონდა კონდი, ყავს კონდიგენტი სა შვენიერი, აი სათანადო სპარინგის ხო ეს არის მთავარი ხო? ანუ ხეშად რო თქვა დამხანაგური მატჩის გარეშე მოედანზე ვერ გავყავ ხო? აი ამის თქმა მინდოდა რომ ჩვენ დარბაზში ანუ საბას ასაკში ყავს კიდე ძალიან მაგარი ბიჭები და ანუ ყველანაირად მომზადების ეტაპი გაიარა საბამ ძალიან მაგრად, მსოფლიო ჩემპიონატისთვისაც მომზადებას გაიულის ასევე ძალიან მაგრად, იმიტომ რომ ჩვენ დარბაზში გვაქვს ამის საშუალება, რომ ბიჭებმა შეესთავაზონ ერთმანეთს დიდი კონკურენცია და ამის ფონზე ვითარდებიან რა. ანუ არ არის ისეთი ის, რომ საბა მაგალითად თავისი შედეგებით ყველაზე მაღლა დგას, მაგრამ არიან ისეთი ბიჭები, რომლებიც მაგალითად საბას უწევენ კონკურენციას დარბაში, სპარინგებში, ჩიდაში, ყველაფერში რა. ამიტომაც რავი, საბას მომზადება ყოველთვის ძალიან მაგრად მიდის. და ეს შედეგებზე საისახება თავისთავად. და ესე იგი ფაქტიურად საბა თბილისში სანაკრებო შეკრებისთვის ძალიან მოკლე პერიოდი იყო გამოყოფილი, ასე გამოვიდა, იმიტომ რომ უმეტესი ნაწილი უდესი ნაწილი დედობლის ხაროში და შემდგომ თბილისში უშუალოდ ის იყო დამო უფლებას რომ აუცილებლად მოგმართოთ, როცა ესეთი უნიკალური სპორტსმენი ყავს, რომელსაც უკვე ხო ძალიან დიდი მომავალი და უკვე ეს შედეგები ევროპის ორგზის ჩემპიონი, მსოფლიოს ჩემპიონი, პირადი მსვლელის რო ახლეს, მე მგონი ეს ამით ველოსიპედს არ ვიგონებ და არავინ არ მიწყეს და არ იქნება სამომავლოდ ნამდვილად იგივე ახლა მხედველობაში მაგ მსოფლიო ჩემპიონატზე. ეხა თავად ბრძანე რას ნიშნავს, მიხედავ იმისა რომ მე კიდე ერთხელ პირველ რიგში უნდა პატივი მივაგო და აღნიშნო
ნაკრების მსვლელების ლაშა სუმბულაშვილისა და დავით კუჯავას მოღვაწეობა და საკმაოდ ნაყოფიერი რაშნის ნიშნავს, როცა ეხა თქვა სოფლიო ჩემპიონატზე, აგერ ბრუნეიში თუ არ შეიცვალა და ბოლომერეში საერთაშორისო ფედერაციის მიერ თან გვერდით გეყოლება მთავარი მსვლელი. რა თქმა უნდა, ჩემთვის ძალიან კარგი იქნება, რომ მთავარი მსვლელი ჩემს გვერდით იყოს. და რა თქმა უნდა, ვინც მე მამზადებს ის რომ ჩემს გვერდით იყოს და მან რომ მომჭეს ერთება დარიგება, უფრო კარგი იქნება, ვიდრე სხვა დანარჩენ. მაგრამ აშკარა წაგადგება, ხო? Ну, ყოველ შემთხვევაში ესე და ეს არ იქნება ბადოლუკად ამეთახმეთ ბოდიში სლენგისთვის, ეს ეგრეთ წოდებული პაისკა, ეს იქნება პროფესიული ვიზიტი, რომელიც უშუალოდ თქვენი გამოსილება ცოდნას და აი მარტო საბაზეა, ეს არის გუნდური, რა თქმა უნდა, მაგრამ კიდე ერთხელ ვამბობ, ეს მე არ მომიგონია ადათან და ბაბადან მოყვება, როდესაც განსაკუთრებით გამოჩენილ სპორტსმენებს თან ახლავთ იმ გუნდის შემადგენელი, მის შემადგენელი ნაწილი ხდება. ისე კი არა, რომ თქვენ ძალკე იყოთ გუნდის ძალკე, მაგრამ არა, რა თქმა უნდა, მის შემადგენელი ნაწილი ხდება და ეხა იმიტომ რომ საბას აზდაში თქვენ ლომისილი და თქვენი ხელმძღვანელობი და ეხა იყო როგორ ზან თქვენ და გიორგი მოამზადეთ ბიჭი, აი რადონეზე მომზადებული, აი ესე მართლა ცალი ხელით მოიგო ევროპის პირველობა, ხო, რომელიც არის ეო საოცნებო და მეტად პრესტიჟული. ესეც ხას უსვამ, ჩვენ სანდას უშუალო სანდა სახეობა ჩვენ არ ქონდა ახალგაზრდებს შორის ევროპირველობა. კი ბატონო, და სოფლიო ჩემპიონი ერთადერთი არის საბა, ქართველი სოფლიო ჩემპიონი. აქამდე არც დიდასახში, არც პატარასახში არასდროს არ ყოლია საქართველოს სოფლიო ჩემპიონი, სანამ 2022 წელს საბა არ გახდებოდა. ახლა ჩვენ საბა როგორ გვიწევს? ასაკით სკოლას, აი რო აღნიშნეთ, რომ სოფლიო ჩემპიონატზე უფროსებს შორის პირველი გამოსვლა გექნებათ 19 წლის რო იქნებით, უკვე იმ პერიოდისთვის სკოლა დამთავრებული გექნებათ, ხო? უკვე იმ პერიოდისთვის, კი. იმ პერიოდისთვის და მანამდე, აი მანამდე როგორ გაქვთ ახლა გადაწყვეტილი წურთნას დედოფლის ხაროში განაგზობთ, ხო არაპირებთ თქვა დედაქალაქში გადმოსვლას თუ ჯერ ესაკითხი? არა, ჯერჯერობით დედოფლის ხაროში ვაპირებ ისე ვარჯიშს და ვარჯიშის გაგრძელებას. Ну, самолёт, რა თქმა უნდა, ისე დედოფლის ხაროში ვაგეგმები რა. და მე რა თქმა უნდა სკოლას დავამთავრებ და თბილისში რო გადავალ. არა, მე უკვე ნუ უმაღლეს არა, აკადემიურ მოსრებაზეც ხო ვიზრუნებ, ვიცი, ეხა რა არ ჩააბარო ამაზე, მაგას არც დაუშვებს. Ну, ბუნებრივ, აი რამხელა როგორი დამოკიდებულება, აი ეს არის. რატო ვამბობ, აი ყოველგვარი გააჭარბების გარშე ნათელი მაგალითის მიმცემი რო შეხედე, რო თავის მსნელს, მეგობრებს, ოჯახს, ახლობლებს, რა არ აი თბილისი დიაფიქსი აქვს, ისე რამდენი სპორტსმენი ესე დაკარგული, აი ესე თავიდანო ესე დამოკიდებულებით, რომ აუ თუ თბილისში არ მოხვდი გესმის, შო დავი, არ არის ესე, არა, გააჩნია შრომა, რამდენი საათი მუშაობს დაახლოებით? დღეში მინიმუმ 3-4 საათი ვარჯიშობთ ხოლმე, გააჩნია და აი წეღანას მაგიტო თქვი, რომ საბა ანუ ჩემპიონ რინგზეც არის და რინგის გარეთაც მეთქი რა, იმიტომ რომ არიან რავი სპორტსმენები, რომ აი როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომ აი თბილისში თუ არ ვარჯიშე და რაღაცა. კი, კი, აი იდეა ფიქსად აქვს ქსეული რა, კი. ყოველთვის, ანუ ყველა სპორტსმენისთვის არის შენი თავგანწირო, ანუ თავს რამდენად გასწირო იმ საქმისთვის, რამ ანუ რა საქმეში ხარ და რამდენად გიყვარს ის საქმე. შენ თუ ის საქმე გიყვარს და იმ საქმისთვის ბოლომდე დებთავს, ყოველთვის ყველაფერი გამოგივა და ამის ნათელი მაგალითი არის საბა. იმიტომ რომ მაგალითად 2022 წლის სოფლიო ჩემპიონატი რო ავიღოთ, მაშინაც საბამ ჩვენთან მარტო დედოფლის ყაროში გაიარა მომზადება და ჩვენი დარბაზის პირობებიდან გამომდინარე, ანუ ვიღაცამ გარედან რო დაინახოს ჩვენი დარბაზი, იტყვიან ამ დარბაზში მაგალითად საბა სოფლიო ჩემპიონი როგორ გახდა. მაგრამ როგორ გახდა და თავისი შრომით გახდა. ჩვენი შრომით გახდა, რომ ყველა ბოლომდე ჩავდეთ ის შრომა რა, ის პერიოდი რავი გადავდეთ თავი და საბარავი დღემდე ვარჯიშობს, შრომობს იმისთვის, რომ წელს უკვე მეორედ გახდეს მსოფლიო ჩემპიონი. აუ, არ ვიცი, მერტოგი ეს იქნება რაღაც არ მომიტო, რომ უკვე კიდე ერთხელ ვამბობ, როგორც მოხსენებად, ახალგაზრდებს და უფროსებს შორის უკვე ამხრივ მაინც და მაინც უკვე დიდი სხვაობა არის. ბოლოს მინდა ლუკა გითხოთ, მსოფლიო ჩემპიონატამდე ეხლა რაც უკვე გაწერილია კალენდარი, რა გვაქვს ყველაზე მნიშვნელოვანი შეჯიბრებები? ყველა აი ნიშ ყველაზე მსხვილი რო გამოყოთ, ბატონო, ბატონის როდის ეს სექტემბერში თუ ოქტომბერში არის ბათუმის საერთაშორისო ტურნირი, რომელიც არანაკლებ კონკურენტული ტურნირი არის, ანუ მაგალითად ევროპის ჩემპიონატზე მხოლოდ არის ეს ხოლმე ევროპის ქვეყნები. მოგეხსენებათ, ანუ სანდაში უფრო აზიის ქვეყნები არიან, ანუ აზიის ქვეყნებს უფრო ყავთ ხოლმე ძლიერი სპორტსმენები და მაგალითად ბათუმის საერთაშორისო ტურნირზე აზიის ქვეყნებიც იღებენ მონაწილეობას და ძალიან მასშტაბური ტურნირი არის.
და საბასთვის ეს იქნება მსოფლიო ჩემპიონატის წინა ტურნირი. ესე ფაქტიურად გამოდის, რომ შემოდგენლობის ხარისხიდან გამოდინა შეიძლება ევროპირველობა საღემატება გიდეს, ხო? მოკდებოდეს კი იმდენად მნიშვნელოვანი ტურნირია და შაშან 2023 წელს საბამ კიდევ ერთხელ მოიგო ეს ჩემპიონატი. ბათუმის საერთაშორისო ტურნირი და წელსაც მსოფლიო ჩემპიონატამდე ამ ტურნირის მოგებას შევეცდებით და ამ ტურნირის შემდეგ უკვე იქნება მსოფლიო ჩემპიონატი. არ ვიცი, ჩვენ მე ხოლმე ხოლმე დროებით გემშვიდობებით ისეთ აი ძალიან ისეთ ამაღლებულ და ისეთ ნოტაზე, იმიტომ რომ არ ხო მიეცი ნისა გზაფართო ხო ჩვენ მარტო წინაპრების ამ გენიალური იმით ეს ხო უნდა მოვიყვანოთ სისრულეში, აუცილებლა ჭირდება მხარდაჭერა, აუცილებლა ჭირდება სათანადო უშუალოდ რეგიონის, რაიონის, და ასე შემდეგ. გულისხმობ, რა თქმა უნდა, გულისხმობ ის, რომ ბიჭმა შეძლოს თავისი უდიდესი ტალანტის მაქსიმალური გამოვლინება და ის, რომ არ გვიმტყუნებს უკვე ამ ურწმეს ასაკშიც უკვე თვალნაცლივ გვაჩვენა. მსოფლიოს პირველი ქართველი უშუისტი, მსოფლიო ჩემპიონი, ევროპის ორგზის ჩემპიონი, ახლა კარს მომდგა მსოფლიო ჩემპიონატის სამდაზიში და აი ეს უნიჭიერესი ახალგაზრდა სპეციალისტი, ასევე იმედია, რომ არ დამიტოვებთ უყურადღებოდ ლუკა ბობიაშვილს, იმიტომ რომ ის რეგიონს ემსახურება და ის უამრავ ახალგაზრდას აძლევს სწორ მიმართულებას და ცხოვრების ჯანსაღწეს უმკიდრებს. რა ვიცი, ამაზე მეტი ბედნიერება და ამაზე მეტი სიმდიდრე რა შეიძლება ქონდეს ადამიანს, მაგრამ ჭირდება აი ეს მთავარი, ჭირდება სათანადო ხელშეწყობა. მე მინდა დაგემშვიდობოთ დეკემბრამდე, ჩვენ მსოფლიო ჩემპიონატის შემდეგ შევხვდებით და წარმატება და თხერძელობა მინდა გისურვოთ. მადლობას გიხდით იმისთვის, რომ თქვენ ეთერში მოგვეცა საშუალება. ბერიქით, ბერიქით, ჩემთვის არის პატივი ეს, რომ მადლობა ყველა სულ სწავას გვერდში უდგას, ჩვენი ფედერაციიდან დაწყებული, ჩვენი მერიიდან დაწყებული, დამთავრებული, ანუ ვინც კი პატარა წვლილი მაინც შეიტანა საბას განვითარებაში. ცოცხლით.